ბორჯომის ხეობაში დღეისათვის სამი მეჩეთია. ბორჯომის მთავარ ხის მეჩეთს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული. მთა ზორტყელში საზაფხულო დასახლებაში ოჯახები ბავშვებთან ერთად ადიან. აქ კი საზაფხულო სკოლაა, სადაც რელიგიას, ისტორიას, კულტურას და ქართულ ტრადიციებს ახალგაზრდა მასწავლებელი ასწავლის. შრომა ადვილი არ არის, ყველაფერს თავისი ჯაფა სჭირდება. მაგრამ თუ ადამიანი ამ საქმეს სიყვარულით, მონდომებით, თავისი შემართებით აკეთებს, რაც არ უნდა ძნელი იყოს, უადვილდება. ასეთი გამონათქვამი არის, რა სამუშაოც გაქვს, ან უნდა შეიყვარო, ან იმ საქმე არ უნდა გააკეთო. ანალოგიურია აქაც. და ის ხალხი, ვინც რომ აქ მოდიან, მართლაც რომ ამ მოტივაციით რომ მოდიან, მე ვფიქრობ, რომ უადვილდება. აქ შუქი არის. კი, ყველანაირი კომუნიკაცია, რაც რომ ინტერნეტი, ხო, რა თქმა უნდა, რაც რომ საჭირო არის საზოგადოებასთან ურთიერთკავშირისთვის, ყველა ისინი, ანუ ინტერნეტის შუქი. კაი, კაკოსო. ლექსი იცი? ლექსი. მითხარი აბა რამე ლექსი. ერთს რომ ერთში მიმატოთ, მითხარი. ჩემ კაცო მიატოთ, მადინია პატია. არ დაივა. აპლაპა პატია. ორი. კულა. კოჩა.